მარტით მოვისმინეთ ნიკოლოზ ხატიაშვილი ინიციატივა ჯერ საქართველოს წევრი იმყოფება ჩვენთან სტუდიაში და მასთან უნდა განვაგრძოთ საუბარი დანიაზე ნერვიულობა დამუნათება რომ სხვებს არ აკრიტიკებენ და კრიტიკა მხოლოდ საქართველოს მისამართით ისმის რა იყო ეს იყო თავის მართლება და ისრების გადატანა სხვაზე კერძოდ დასავლელ პარტნიორებზე თუ საზოგადოების შემზადება საბოლოო ურთიერთობების გაწყვეტისთვის. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. სიმართლე გითხრათ, არაფერი მოულოდნელი არ იყო ამ განცხადებაში დღეს რაც მოვისმინეთ, იმიტომ რომ ფაქტიურად 2024 წლის 28 ნოემბრიდან მოყოლებული ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში გვესმის ასეთი ტიპის რიტორიკა და ანტიდასავლური პროპაგანდა და თავდასხმა ევროკავშირის ინსტიტუტებზე, ხო, მაგრამ აქ მთავარი განცხადება კი არა, აქ მთავარი არის მიზანი თუ რას ემსახურებოდა დღევანდელი განცხადება. აქ მე ვფიქრობ, რომ დანია არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ დანიის ასე ვთქვათ кейსი იქნა გამოყენებული ქართული ოცნების პოლიტიკურად და მისი კაპიტალიზაცია მოხდა. ვფიქრობ, რომ დღევანდელი განცხადების მიზანი შეიძლება 4 საკითხს ემსახურებოდეს. პირველი ეს შესაძლოა იყოს ელექტორატული საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ქართული ოცნების რიგებში არიან პროდასავლელი ამომრჩევლები, რომლებიც მხარს უჭერენ ქართულ ოცნებას, თუმცა უკმაყოფილოები არიან იმ საგარეო პოლიტიკით, რომელსაც ქართული ოცნება ბოლო 1 წლის განმავლობაში ახორციელებს და შესაძლოა სწორედ მაკეთკენ იყოს მიმართული დემონიზება ხდებოდეს განგრძობითი ევროკავშირის იმისთვის, რომ ბუნებრივად მოხდეს ამ ადამიანების სკეპტიციზმის გაზრდა ევროკავშირის მიმართ, ამავდროულად მათ ერთი მხრივ არ დაკარგონ ეს ამომრჩეველი, რომელიც ყავთ და რომელიც პროდასავლელია და მეორე მხრივ მათ აზრზე მოახდინონ გავლენა სწორედ პროპაგანდის და დეზინფორმაციის და ასეთი ტიპის ნარატივების მიზანი სწორედ ამას ემსახურება. მეორე საკითხი თქვენ სწორედ აღნიშნეთ, შესაძლოა ეს იყოს გარკვეული ნიადაგის მოსინჯვა, მომზადება იმისთვის, რომ მომავალში გარკვეული ცვლილებები მოხდეს საგარეო პოლიტიკაში და ამის ოფიციალური დეკლარირება მოხდეს და სწორედ ასეთი ტიპის ნარატივები ემსახურებოდეს ამ ნიადაგის შექმნას და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი არის უშუალოდ დანიის кейსის გაიგივება საქართველოში მიმდინარე პროცესებთან, რაც მოხდა თქვათ ნოემბერ-დეკემბერში 2020. შექმნა რომ მარტო აქ კი არ ხდება, სხვაგანაც ასე ხდება, ეს არის თავის მართლების ეს ზუსტად თავის მართლების მომენტი არის, რომ საზოგადოებას და უფრო მეტად ეს იყო შიდა აუდიტორიისთვის მიმართული გზავნილი, რომ დაანახონ თავის ამომრჩეველსაც, ვინც ასევე უკმაყოფილოა ამ დარბევებით, რომ ანახონ, რომ აი ჩვენთან რაც ხდება, ეს ჩვეულებრივი ამბავი არის ევროპაში და ევროპაშიც იგივე ხდება და შესაბამისად ეს იყოს კიდევ გზავნილი და მეოთხე საკითხი რაც შეიძლება იყოს, ჩვენ ადრეც გვინახავს ასეთი ნაბიჯები ქართული ოცნების მხრიდან, როდესაც მზადდება რაიმე გადაწყვეტილება დასავლეთის მხრიდან, ნეგატიური გადაწყვეტილება ქართული ოცნებისთვის, ხო ისინი ასწრებენ ხოლმე რაღაც კონტრნაბიჯით. იგივე მოხდა მაგალითად აი როდესაც ქართული ოცნება გამოვიდა სოციალ-დემოკრატებისგან, ევროპული პარტიისგან, ხო ანუ მაშინ ის მათ წინასწარ იცოდნენ, რომ იგეგმებოდა გარიცხვა, მაგრამ დაასწრეს და პირველმა თავად დატოვეს პარტია და სწორედ შესაძლოა ეს იყოს მიზეზი, შეიძლება ალბათობა არსებობს იმისა, რომ რაღაც გადაწყვეტილება უნდა იქნეს მიღებული ევროკავშირის მხრიდან, თუნდაც დიალოგის შეჩერება, ან რაღაც კონკრეტული ნაბიჯები და ამას ემსახურებოდეს, რომ მე თქვან, რომ აი ჩვენ დავასწარით და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და ჩვენ გავაკეთეთ ამაზე. აი დიალოგის შეჩერება ახსენეთ და არაერთხელ იქნა უარყოფილი ქართული მხარის მიერ შეთავაზებული დისკუსიისა და თანამშრომლობის ფორმატები. ეს წინადადება კობახიძეს ალბათ შემთხვევით არ უთქვამს, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ხიდი ქართულმა ოცნებამ ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან კომუნიკაციის დაწვა თუ იმას, რომ უბრალოდ აღარაფერი არც ერთი მოთხოვნის შესრულების რესურსი ამ ქვეყანაში აღარ არსებობს, რომელსაც ჩვენ ევროკავშირი გვეყენებს. რეალურად ევროკავშირმა არაერთხელ დააფიქსირა თავისი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, თუ კონკრეტულად რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს იმისთვის, რომ აღდგეს ეს ურთიერთობები, თუნდაც
თუნდაც ქართული ოცნების პირობებში, ხო? ეს არის იგივე დემოკრატიულ ჩარჩოში დაბრუნება, იგივე თქვათ პატიმრების გამოშვება ციხიდან და ასე შემდეგ. თუ რეალურად ქვეყანას აინტერესებს და ხელისუფლებას აინტერესებს ის, რომ ჩვენ დავბრუნდეთ ევროკავშირთან თანამშრომლობის იმ ჩარჩოში, რაც აქამდე ქონდა, რაზეც ისინი საუბრობენ კიდევაც, ხო, ანუ არაერთხელ დაფიქსირებულა ოფიციალური განცხადება, რომ საქართველოს ხელისუფლებას კვლავ სურს ევროკავშირთან ურთიერთობების აღდგენა და გადატვირთვა, ხო, ანუ ელემენტარული არის, უნდა შესრულდეს ის მოთხოვნები, რასაც ევროკავშირი ითხოვს, იმიტომ რომ ზოგადად ევროკავშირის ინტეგრაციის პროცესი არის ასეთი, რომ ეს ურთიერთქმედებას მოითხოვს, ხო, ანუ როდესაც შენ გინდა რომ გახდე რაღაც კონკრეტული გაერთიანების წევრი, ხო, ანუ შენი ქვეყანა უნდა მიიყვანო იმ სტანდარტებამდე, რომელიც დააკმაყოფილებს წევრობას, ხო, ეს არის იგივე დემოკრატია, ეს არის ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა და ყველა ის სფერო, რომელიც რეალურად გააძლიერებს ადამიანის უფლებები, ყველაზე მთავარი ადამიანის უფლებები, რაზეც დგას დასავლური ღირებულებები და როდესაც შენ არასრულებ ამ ვალდებულებას და ამ მოთხოვნებს, ხო, ანუ ავტომატურად გამოდის, რომ შენ უარს აცხადებ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე, იმიტომ რომ ევროკავშირი არ არის ისეთი ინსტიტუტი, რომელიც, თქვათ, შენი წესებით მიგიღებს იქ ისეთი წესებით, რომელიც ეწინააღმდეგება იმ ღირებულებებზე, რაზეც დგას ზოგადად დასავლური ცივილიზაცია, ხო? ეხლა არის პრეცედენტები, როდესაც გარკვეული წესებს ადგენს უშუალოდ სახელმწიფო ინტეგრაციის პროცესში, მაგრამ ეს ძირითადად ეხება არა იმ საკითხებს, რაც ძირეულია ევროკავშირი და რაზეც დგას, არამედ სხვა სპეციფიკურ საკითხებს, რომელიც დაკავშირებულია ქვეყნის შიდა იგივე ეთნიკური, კულტურული ან რაღაც პოლიტიკურ გარემოსთან. აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ რეალურად გვინდა ევროკავშირთან ურთიერთობების გადატვირთვა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქვეყანა უნდა დავუყოს. რა შემთხვევაში იწყებს ბენ ხელისუფლებები ღია წერილებით საუბარს პარტნიორებთან, რასაც დღეს ჩვენ ვუყურებდით და რა შეიძლება იყოს ის საფრთხე, რომელზეც თქვენ ლაპარაკობდით, რომ შესაძლებელია მათ იციან, რომ იმზადება გადაწყვეტილების მისაღებად ევროკავშირის საქართველოსთან მიმართებაში. ხო, ნუ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენ არაერთხელ გვინახავს ანალოგიური წერილები, ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი, რომ საგარეო კუთხით სერიოზული პრობლემები აქვს ქართულ ოცნებას და ისევ და ისევ ერთი მხრივ შიდა აუდიტორიაზე, რომ რაღაც გავლენა მოახდინოს და შემდეგ უფრო მსუბუქად მიიღონ ის გადაწყვეტილები ქართული ოცნების მხარდამჭერებმა, ერთი მიზეზი ემსახურება ამას და მეორე მიზეზი აქ შეიძლება იყოს ის, რომ თქვათ საზოგადოებას დაანახონ, რომ ევროკავშირი ნეგატიურ კონტექსტში დაანახონ საზოგადოებას იმისთვის, რომ თქვათ ანუ ეს ღია წერილები შიდა მოხმარებისთვის არის მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ იგივე წერილები ვნახეთ ამერიკის კონტექსტშიც და სხვა ქვეყნების კონტექსტში, თუმცა ამას ძირითადად მაინც შიდა აუდიტორიაზე აქვს და ისევ და ისევ ქართული ოცნების ამორჩევლისთვის, იმიტომ რომ კიდევ თავიდანვე აღვნიშნე მე, რომ ქართულ ოცნებაში არიან პროდასავლელი ამორჩევლები, რომელიც მხარს უჭერენ ევროკავშირში ინტეგრაციას და ისევ და ისევ ის ხალხი, რომ შეინარჩუნონ, ხო, ანუ ისინი ცდილობენ, რომ რაღაც დემონიზაცია გააკეთონ დასავლეთის, რომ მაგათ ასე ვთქვათ, ხედვაზე მოახდინონ გავლენა და ის ელექტორატიც პროდასავლური არ დაკარგონ იმის ხარჯზე, რომ მათ უკვე მათი სკეპტიციზმი გაიზრდება დასავლეთის მიმართ. და ნიადაგის შემზადება ხდება რისთვის? რას შეიძლება ელოდოს ქართული ოცნება ევროკავშირისგან? ეს არის სანქციების შიში, რომელზეც არაერთხელ უსაუბრიათ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერებს, მათ შორის პერსონალური სანქციების საკითხი, ეს იქნებოდა ფინანსური თუ სავიზო შეზღუდვები თუ რამე უფრო სხვა. იცით რა არის, ეს კონკრეტულად მიზეზებზე ცოტა რთულია საუბარი, თუმცა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს ჩვენ ვხედავთ, ერთი მხრივ ქართული ოცნება ამბობს, რომ მთავარი პრიორიტეტი არის ევროკავშირთან ინტეგრაცია, მაგრამ მისი მოქმედებები საპირისპიროზე მიუთითებს, ხო? ნიადაგის რაც შეეხება, შესაძლოა ეს ნიადაგი სწორედ იქიდან იყოს მიმართული, რომ თუ დღეს ოფიციალურად ისევ ჩვენ ევროპისკენ მივისწრაფით, ამის უკვე დეკლარირება მოხდეს, სამართლებრივი იქნება ეს თუ პოლიტიკური, რომ საჯაროდ უკვე ხელისუფლებამაც განცხადოს, რომ ევროკავშირი თქვათ აღარ აკმაყოფილებს იმ ინტერესებს, რა ინტერესებიც ქონდა საქართველოს და აზრი აღარ აქვს ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს, მანამ სანამ არ შეიცვლება იგივე თქვათ ევროკავშირის ბიუროკრატია, რაზეც ისინი საუბრობენ. აქედან გამომდინარე, შესაძლოა სწორედ აი ეს ნიადაგი მზადდებოდეს საზოგადოებრივი აზრისთვის, რომ თქვათ ამ გადაწყვეტილებას როცა ისინი მიიღებენ, არ მოყვეს ისეთი მწვავე რეაქცია. შესაძლოა ოფიციალური უარი დასავლურ ინტეგრაციაზე. ეს
დეკლარირება მოხდეს ხელისუფლების მხრიდან, რომ თქვათ ხელისუფლება აღარ მიდის ევროკავშირში ინტეგრაციის გზით, რადგან ევროკავშირი აღარ აკმაყოფილებს იმ ინტერესებს, საინტერესებით გააჩნია ქვეყანას. თუ ეს ასე მოხდება, ეს ხომ საბოლოოდ დახურავს კარს, რომელიც ჩვენ გვაკავშირებს და ჯერ კიდევ ღია, ყოველ შემთხვევაში ქართველი ხალხისთვის პარტნიორები როგორც ამბობენ ევროკავშირში. მადლობა კითხვისთვის. იცით რა არის, ანუ ამ შემთხვევაში ევროკავშირის განცხადებებიდან გამომდინარე და ქმედებიდან გამომდინარე, ისინი არა ვთქვათ, რომელიმე ხელისუფლებას უჭერენ მხარს, ისინი ქართულ ხალხს უჭერენ მხარს და კარგად იციან ქართველი ხალხის განწყობა, რომლის უმრავლესობაც მომხრეა, რომ ჩვენ დავბრუნდეთ დასავლურ ცივილიზაციაში და გავხდეთ ევროკავშირის წევრები, ხო? და მე ვფიქრობ, რომ ამ ასეთი ტიპის დეკლარირების შემთხვევაშიც ევროკავშირი გააგრძელებს ქართული ხალხის მხარდაჭერას, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც კონკრეტული ხელისუფლებების არჩევანი. გავს ცალმხრივ კარში თამაშს. მადლობა. ხო, ეს არის ჩვენი ისტორიული არჩევანი და ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ მივდივართ ევროკავშირში, რეალურად ჩვენ ბრუნდებით ჩვენ ისტორიულ ადგილას და ჩვენს დასავლურ ცივილიზაციაში. მადლობა, იმედია მართლაც არ იქნება ეს ცალკარში თამაში და ბოლო ინფორმაციით ტელეწამყვანი ნანუკა ჟორჟოლიანი, რომელიც დღეს 2 საათისთვის თბილისის საქალაქო